გამარჯობა ეთერშია ბიზნესი რუსთავიორზე მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი ვარ. Უძრავი ქონება ისევ ძვირდება ოფიციალური ინფორმაციით 2022 წლის მესამე კვარტალში. წინა კვარტალთან შედარებით საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების ინდექსი 3.2%-ით, ხოლო წლიურად 10.7%-ით გაიზარდა. 2020 წლის საშუალოსთან შედარებით კი ინდექსი 17.5%-ითაა გაზრდილი. 2022 წლის მესამე კვარტალში წინა კვარტალთან შედარებით ფასებმა ძირითადად კერძო სახლების სეგმენტში მოიმატა. 2021 წლის მესამე კვარტალთან შედარებით კი ფასები ორივე სეგმენტში გაიზარდა, ბინებზეც და კერძო სახლებზეც. Საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების ინდექსის დაფარვა თბილისით შემოიფარგლება და მოიცავს მხოლოდ ახალი საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარს, როგორც ბინების, ისე კერძო სახლების სეგმენტს. Უძრავი ქონების თემით განვაგრძობთ საუბარს. Რა ხდება უძრავი ქონების ბაზარზე, რა ტენდენციებია, რას ველოდებით, თემას განვაგრძობთ ირინა კვახაძესთან ერთად. ირინა კვახაძე არის TBC კაპიტალის კვლევების ხელმძღვანელი. Დიდი მადლობა, რომ მოგრძანდით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. Გილომშვიდობის, მადლობ თქვენ ინტერესისთვის. დავიწყოთ იმ ტენდენციებით, რაც ბოლო პერიოდშიც არის და არაერთ კვლევაში აისახა, მათ შორის თქვენს კვლევაშიც. ქალბატონო ირინა, საუბარია იმაზე, რომ პრემიუმ სეგმენტზე არის ძალიან გაზრდილი მოთხოვნა, ასევე არის გაზრდილი ეკონომ სეგმენტისგან განსხვავებით, აზრის გაზრდილი როგორც პრემიუმ სეგმენტზე, ასევე საშუალო მოთხოვნაზეც. როგორ ფიქრობთ, ესეთი ზრდა ამ ფასების მოსალოდნელი იყო იმ ტენდენციების გათვალისწინებით, რაც ბაზარზე ხდებოდა თქვენი დაკვირვებით? Იცით რა არის, დავიწყოთ იმით, რომ ზოგადად მოთხოვნა გაზრდილი არის მთლიანად ჯამურად ყველგან. ყველა უბანში, თითქმის ყველა სეგმენტზე, ზოგ სეგმენტზე მეტად, ზოგან ნაკლებად, მაგრამ მოთხოვნა ყველგან არის გაზრდილი. ასევე მნიშვნელოვანია იმის აღნიშნვაც, რომ მოთხოვნა სად არის, ხო? ძირითადად ეს მოთხოვნის ზრდა უფრო ისეთი ძლიერი ფასებში გამოხატული განსაკუთრებით აღინიშნება გაქირავების ბაზარზე. ბოლო ორი თვეა ჩვენ ვაკვირდებით, რომ გაყიდვების ბაზარზეც ფასი მნიშვნელოვნად იზრდება. წინა თვეში გაიზარდა 20%-ზე მეტად, 27% იყო ზრდა. ამ თვეში შედარებით, უბრალოდ სექტემბერში შედარებით, ვთქვათ, ნაკლებად გაიზარდა, თუმცა წინა წელთან შედარებით თუ შევადარებ წელიწადზე, მაინც 19%-იანი ზრდა გვაქვს, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის. და რომ დაუბრუნდეთ ახლა დასაწყის, ხო, რამ განაპირობა და ველოდებოდით თუ არა, როდესაც დაიწყო მიგრაცია და ჩვენ ნახეთ ნაკატევნ მნიშვნელოვანი რა განაპირობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი რამ გამოიწვია, აი რატომ მოხდა უცებ ასეთი ცვლილებები უძრავი ქონების ბაზარზე. ვიცით, რომ ზარდი ბაზარია, ზოგადად ხასიათდება რომ ფასები, მაგრამ ეს არის ნელი პროცესი და ახლა მოხდა რაღაც უფრო ნახტომისებური ზრდები, ხო? კი ბატონო. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ისევ განვასხვავოთ გაქირავების ბაზარი და გაყიდვების ბაზარი, თუმცა მათ რა თქმა უნდა აქვთ ერთმანეთთან კავშირი, მაგრამ მაინც შევფს რომ განვასხვავოთ ამ საუბარში. Да, გაყიდვები ამოვწუროთ და შემდეგ გაქირავების ბაზარზეც რამდენიმე ფაქტორი ახდენს გავლენას. Ну, ერთი ფაქტორი არის, რაც უკვე კარგახანია აისახება ფასზე, ეს არის სამშენებლო მასალების ფასი. მეორე არის ფათაშორის ვალუტის კურსი, გაცვლითი კურსი საკმაოდ გავლენას ახდენს და 50%-ით დაახლოებით ხსნის ცვლილებას, ანუ როდესაც ლარი მყარდება ფასი დოლარში იზრდება, შეიძლება ეს ხალ წინა აღდეგობრივად შორს, მაგრამ ჩვენი ანალიზი ამას უჩვენებს. და მესამე და მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, მიგრაციის ეფექტი. ოღონდ ეს არის ირიბი ეფექტი ჯერჯერობით, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვხედავთ, როდესაც ვაკვირდებით და თქო გამოვიკითხავთ დეველოპერებს და უძრავი ქონებაში ოპერირებად კომპანიებს, იქ ვერ ვხედავთ განსაკუთრებულ მოთხოვნას მიგრანტებისგან. თუმცა მიგრანტების მოთხოვნა არის გაქირავების ბაზარზე, ეს ხდის თავად უძრავ ქონებას საინტერესო ინვესტიციად. Да, სწორედ ამიტომ შემდეგ თქვენ, მე, ის ადამიანები, რომლებიც მიგრანტები არ არიან, ჩვენ გვსურს რომ ამ მასში ჩავდოთ ჩვენი თანხები და ირიბი გავლენა არის, რა თქმა უნდა, მიგრანტები წყიტულობენ, მაგრამ ეს არ არის ისეთივე, ვთქვათ, სიძლიერის მოთხოვნა, როგორცაც ხედავთ გაქირავების ბაზარზე. თუმცა იქ მიმდინარე მოვლენები და იქ აური ტენდენციები ცალსახა დაისახება შემდეგ გაყიდვების ბაზარზე, იმიტომ რომ არსებობს ეს პარამეტრი ამონაგები უძრავ
mkhone baze, capitalizatsiis indeksi igive da es aris 11% axtsavs es indeksi, rats nishnos gakhirabis pasi, shevapartot gaqidvis pastan da gvachvenebs ramdenat momgebi. Adre rogori iqo es sashvalo gzelvadia, imtu ki chven davakurdebit 10 tsliyan sashvalos aris 8%, rats imas nishnos rom istoriul maksimumze ari da tsxadia rom es ubitskebs shemdeg adamianebs rom sheidzinon Esconeva, tomca, acat, mișnul, mesici, cocusrom, kakira, bazar, zece, un corectire, basuelo, tepite, tomca, sau putam investiții, epse, auțile, beli, arisimis, catualisti, neba, rom, carcoules, caremo, aris, carcoules, ilad, trebuie pirobebit, cam pirobebit, kakira, bazar, ze pas, esodenizor, da? Kakira, bazar, ze, mcire, corectire, basuelo, tepite, ori te s-o stau od hcel, celit, al zaculile, baze, tu sau prop, tomca, are iset, rocursat, suelo, tepite, kakira. Ან გაქირავების შემთხვევაში 2024 შე ელოდებით თქვენი კვლევის მიხედვით, ხო? Და 23-ში რა მოხდება? ჩვენ წელი 2023-ში ჩვენი ვარაუდით, რა თქმა უნდა, ბევრი სცენარი შეიძლება განვითარდეს და რა მოხდება, ძალიან დიდწილად დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვითარდება მოვლენები უკრაინაში. ომი დასრულდება, არ დასრულდება, რამდენი ხანი გასტანს ეს მძიმე, მძიმე საშინელი სიტუაცია, ხომ? Da, orice este complexuri ikneba, kho, albat complexuri garemobebze ikneba damokidebuli. Omze, geopolitikum dgomerobas varis kursze, rogoz kven aghnishne samshelblo masalebis. Aktorze, sakartvelos ekonomikur aktivobaze tsxadia, imton rom adgilobrivi motkhona perdapir damokidebulia imaze kvaqanashi ekonomika rogoz tardeba, magram tu ki ai am migratsiis efektze visaobrebt chveni varaudit, upro meti aktivoba ikneba mosalodneli gaqidobis bazarze, upro migrantebis, imton tu ki es adamianebit gadaqveten rom საქართველოში ხანგრძლივად დარჩნენ, ისინი მათი ნაწილი, არა ყველა, მაგრამ ნაწილი ცხადია, მოისურვებს, რომ გაქირავების ნაცვლად უკვე შეიძინოს ბინა. ამიტომ თუ კი დღეს ვხედავთ, რომ თქვათ მათი წილი გაყიდულ ბინებს, სადღაც 9-8% ამ ფარგლებში არის, 2023-ში ვფიქრობთ, რომ უფრო გაიზრდება მათი წილი, ხოლო გაქირავების ბაზარზე შემცირდება. Ანუ მიგრანტების ხარჯზე მოხდება დაკორექტირება ორივე სეგმენტში. Მიგრანტების ხარჯზე მოხდება დაკორექტირება ძირითადად, იმიტომ რომ ეხლაც გარკვეულწად განსაკუთრებით გაქირავების ბაზარზე მიგრანტების ხარჯზე არის ფასები გაზრდილი და ამ კორექციას ველოდებით და ეს არის გასათვალისწინებელი ნამდვილად. Ერთი ტენდენცია ძალიან საინტერესოა, ბოლო წლების განმავლობაში ძირითადად ეკონომ სეგმენტით იყო დაინტერესებული ხალხი და მზარდი იყო სწორედ ეს სეგმენტი. Და ბოლო ორი წლის წელიწადნახევრის სტატისტიკა აჩვენებს, რომ არის ძირითადად მედიუმ და პრემიუმ სეგმენტზე მოთხოვნა გაზრდილი. Აი ეს რამ განაპირობა? Ის არის მე ერთი კიდევ რაზე და მედიუმ ეკონომ სეგმენტზე მუდმივად არის მოთხოვნა. Რაც შეეხება პრემიუმ და საშუალო სეგმენტზე, აქ სავარაუდოდ ერთ-ერთი ახსნა რაც შეიძლება იყოს არის, თუ კი ჩვენ აქ შევიტანთ ასე ქალაქგარდმებარე ბინებს, აქ გაზრდილი არის მოთხოვნა და ერთ-ერთი განმაპირობებელი არის ის პანდემიური პერიოდი, რომელმაც სახლებში დაქტოვა, შედეგადაც ჩვენ გარკვეული ნაწილი ოფისში აღარ დავდივართ და ვმუშაობ სახლიდან და ადამიანებს მისცა საშუალება ამ პერიოდიდან დისტანციურ მომუშაობამ, რომ აერჩიათ უფრო თამამად საცხოვრებელი ადგილი და დღეს ეს ტენდენცია შეინიშნება, რომ ისინი აწყობენ, თქვათ ადამიანები ვაწყობთ, სამუშაო სივრცე გვჭირდება, უკვე სახლშიც ცოტა უფრო დიდი ფართი გვჭირდება, გვინდა ქალაქ გარეთ ცხოვრება, იმიტომ რომ ამის საშუალება გვაქვს, არ გვჭირდება ოფისში ყოველდღე სიარული. ეს არ არის, რა თქმა უნდა, 100%-იანი ტრენდი, მაგრამ ერთ-ერთი, თქვათ, მიმართულება, რომელსაც ვხედავთ, რომ ვითარდება ამ მოძრავი ქონების ბაზარზე. Ძალიან დიდი მადლობა ირინა მობრძანებისთვის და საინტერესო ანალიზისთვის. Როდის უნდა განაახლოთ თქვენი ანალიზი? Ჩვენ ყოველთვიურად დაახლებთ უძრავი ქონების ოქტომბერში უნდა ელოდოთ, ბოდიში ოქტომბერი რაღა იყო და 15 ნოემბრისთვის უნდა ელოდოთ. Ძალიან დიდი მადლობა, ველოდებით ახალ ტენდენციებს და ახალ მიგნებებს, თუ რა ხდება უძრავი ქონების ბაზარზე. ჩვენი სტუმარი იყო TBC კაპიტალის კვლევების ხელმძღვანელი ირინა კვახაძე. ჩვენ კი განვაგრძობთ გადაცემას. Თეთრი თიხა და კერამიკის წარმოების ქართული ისტორია, ნიშა, სადაც სახელოსნომ თავი დაიმკვიდრა თანამედროვე დიზაინს და ისტორიულ მოტივებს აერთიანებს. მოთხოვნა წლიდან წლამდე მზარდია, იმატებს კერამიკული ნაწარმის ფუნქციური დატვირთვაც ინტერიერსა და ექსტერიერში, წარმოების თავისებურებებისა და განვითარების გეგმების შესახებ. თავს ირბილაძე მოგუყვება. Ეს ნახატი თვითონ არის ზუსტად ის ჯანაშიას მუზეუმის ჩვენი ოქროს ფონდის კოლექციიდან, ეს სამკაულებია დახატული და თან არის თანამედროვე ობიექტი ამ სივრცეში და თან არის რაღაცა ტრადიციული ელემენტები.
საქართველოს გააჩნია ძალიან დიდი ტრადიცია კერამიკის კეთების, არაჩვეულებრივი გემოვნება, ძალიან დიდი კულტურა და უბრალოდ ეგ არის რომ ეს ყოფერი იკარგებოდა. აღდგენა ერთგვარი ექსპერიმენტით, თეთრ თიხაზე მუშაობით დაიწყეს. ახლა ყველაფერი უფრო მარტივადაა. 10 წლის წინ კი როცა ქართული კერამიკის პოპულარიზება გადაწყვიტეს, ხელმისაწვდომი არც ნედლეული იყო, არც საღებავები და არც ტექნიკა. ბევრი შრომის ხარჯზე გზა გაიკვალა, პროდუქტის შეიქმნა და მოთხოვნაც გაჩნდა. დღეს ამ სივრცეში თიხისგან საინტერესო ნაკეთობები იძერწება, სტერეოტიპები კი თავისთავად იმსხვრევა. ჩვენ გვინდა რომ გაჩვენოთ ამ კერამიკის შესაძლებლობები, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს კერამიკა არის უკვე არქიტექტურაში გამოიყენება, დიზაინში, ინტერიერში, ექსტერიერში და საქართველოში უკვე შეიძლება გააკეთო ისეთი საინტერესო გიჟობა, რაღაცა პანო, ტიხარი, რაღაცა კერამიკული ობიექტი, აი ეს არქიტექტურული რაღაცა ელემენტები შეიტანო ამ მასალით, მაშინ როდესაც ყველა ცდილობს, რომ სადღაც საიდანღაც რაღაცა ჩამოიტანოს. უკვე წლებია ამტკიცებენ, რომ დამზადებულია საქართველოში ხარისხიან პროდუქციას ნიშნავს, რომ აუთენტური შინაარსები ხშირად იმპორტირებულზე უფრო მომხიბვლელი და საინტერესოა. მომხმარებლებს შორის თანაბრად არიან ადგილობრივებიც და უცხოელებიც. მსოფლიო მასშტაბით თავის წარსადგენად აქ სჯერათ, რომ თანამედროვე ფორმები ისტორიული ამბებით საუკეთესო კომბინაციაა. ეს მარალი, რომლის ფორმაც უკვე დიდი ხნის წინ იყო მივიწყებული და აი ჩვენ დავიწყეთ მაგის აღდგენა. ეს არის ზიარჭები, რომელშიც აი ახეთა ნისმოვა და მე ყველა იფსება, ნუ ესე ტრადიციული, მაგრამ თეთრი არასდროს არ გაკეთებულა და ესეთი მოხატული. არ ვიცი, შეიძლება ეს ჩემი არანორმალურ პატრიოტული რაღაც მოთხოვნილებებია, მაგრამ აი სულ მინდა რომ მაგალითად უცხოელი რო ჩამოვა და ან ჩვენი თადამოქალაქე რო წავა სადღაც უცხოში და წაიღებს საჩუქარს, ეს ერთი ამ ერთი ნივთით, ამ ერთი ნამუშევრით აი ამ ადრესატმა ხო ვინც ეს მიიღო, მიხვდეს ქართულ გემოვნებას, ქართულ კულტურას, ტრადიციას. მოთხოვნა მზარდია, მიზნები დიდი, გეგმები რეალისტური. კერამიკა ლანდშაფტში, დიზაინში და არქიტექტურაში კიდევ უფრო მასშტაბურად უნდა წარმოჩინდეს. პარალელურად კი თეთრ სახელოსნოში ჩვეული ფუსფუსი და შემოქმედებითი პროცესები გრძელდება. აღარაფერი არ უნდა გადასარევია რა. აი ისიც დამიმთავრე, გიხუცეთ და ეს დანარჩენი უკვე გაია. Всё, ეს გაუშვოთ იმაში. გაუშვოთ გამოწვაში. აზერბაიჯანი 157 მეგავატი ელექტროენერგიის გატანას გეგმავს ექსპორტზე საერთაშორისო ბაზრებზე და ამ ექსპორტმა საქართველოს დერეფანი უნდა გაიაროს. ამის შესახებ ილჰამ ალიევმა საქართველოში ვიზიტის დროს განაცხადა მეზობელი ქვეყნის პრეზიდენტის განმარტებით, იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ ენერგო მატარებლებზე მოთხოვნა მზარდია, საქართველო და აზერბაიჯანი ამ მიმართულებით ერთად იმუშავებენ. ოფიციალური ბაქო ასევე გეგმავს ბაქო-თბილისი ყარსის პროექტის ფარგლებში მომავალ წელს მეტი კაპიტალის დაბანდებას. კონკრეტული თანხა არ დასახელებულა, თუმცა ითქვა, რომ მიზანი ამ დერეფნის 5 მილიონი ტონი დატვირთვა და ამ მარშრუტის გამოყენებით ცენტრალური აზიიდან ტვირთების ევროპაში გაგზავნა. ახალი რეალობა იქნება და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, განაცხადა აზერბაიჯანის პრეზიდენტმა. ავტომობილის პირველადი რეგისტრაციის საფასური თითქმის სამაგდება კანონპროექტის მიხედვით დღეს მოქმედი 35 ლარის ნაცვლად 100 ლარის გადახდა მოგვიწევს. ასევე იზრდება ნომრის საფასურიც. ერთწყვილ ნომერში 35 ლარის ნაცვლად 80 ლარს გადავიხდით და ასევე 80 ლარი ხდება დაკარგული ან დაზიანებული რეგისტრაციის ნომრის ერთი წყვილის აღდგენაც. კანონპროექტს პარლამენტის საკომიტეტო ფორმატში უკვე განიხილავს. კანონპროექტის განმარტებითი ბარათის მიხედვით მომსახურების საფასურების კორექტირება გაზრდის მომსახურების სააგენტო შემოსავლის და მოსაოდნელი შემოსავალი დაახლოებით 40 მილიონი ლარია, რაც როგორც მომსახურების სააგენტოს, ასევე საპატრულო პოლიციის დეპარტამენტს მოხმარდება, ესეც განმარტებითი ბარათის ინფორმაცია. კანონპროექტის მხარდაჭერის შემთხვევაში კი გაზრდილ საფასურს 2023 წლის 1 იანვრიდან გადავიხდით.
Tot când gătește schiul cu valută, și da, mi-ți lărși gătete amne. Gătește cu banca, să crezi lebat dacă kisron cine stări da paru să comisie. Amisă să cum când merte bai romul, ma banca mac ide vert chal găgeta. Iar gănat cine interesi am temestan gazrti leiga. Upro concretulat, avik it chal nătcoț, răsăt ambups. Eronuli banca, am temestan dacă pșirebit. Îmi șem chava, și tu ușchiul valută, să scris refinanțare bis mizans, să scris lărși gătete amne. Ar moartgens comerțiul banca, să crezi lebat fizicul pirs, dacă kisron ușchiul valută, it gătse mus. Scăpzare financiară, pe ședegat, instrapit da permisa comisia, irga sam tehlo, a nebismeri sa gerimu sancția, agniș nu limiti treba cel deba. Imșem tohopši, trodesat refinansiere, bas hoa comerciu, banke, pši a rebuli credit it treba. Eșe zgudva izala še uretaș čuid metris da sad scrispe. Am reț ovă gada mușave bis are standardul mandarinze, subsidie, gaițema, gada scotileba, aceris, tauroba, miro, subsidie, smoțuloba, 8 kg, hut metitetria, hut tetrski, sa țarmo gada ihtis. Ce să vă amisat, 8 kg are standardul mandarin și fermeri, od tetrs miigaps, mim din are cels, ormuzda hutiata stonam de citrusi, smoțul, sel de bien, sa exportă mandarin, od zemeti citrusi, sa țarmo miigaps, are standardul ski, cobuleti, sa conservă carhane, și uzgudavi raudenobit gada mușave. Femtech Festis, tehnologiuri festivalis, parlepsi, sakartveloši stumrad mqopi, Floridis kalta biznes sabčos prezidenti Nancy Allen-i, biznesise da tehnologiebis universitetis studentebs shekhvda. Inovatsiebshi, tehnologiebse da mezarmeobashi kalta chartulobis aratanabari statistikis dasazrevat, mokhsenebelma ara mkhovd sakutari gamotsdilebis da mtsoplioshi arsebuli tendentsiebis shesakhebis saubre, aramed student gogonebs praktikuli savarjishoebis gaaketebina. Mentorma aseve gaaziana informatsia im shesazrevlobebisa da Gamut o obișnuit să hab, dar egrit o de bustem industria și arsebops. I'm so excited to be here today. Vicariarom, acvarda student ebten shekhvadris shesetsleboba momitsa. Mimat kavuziari ambebi rogor sheizleba kalebma aigon rame produkti, romelits zalian gavtselebulia, ragat shetsvalon masshi da amit shetsvalon industriats. Aseve visaubret imaze rogor sheizleba gakhnen liderebi, rogor atsarmaon molaparakebebi investorebtan tu klientebtan. Khalebistvis khshirat finansur kapitalze tsudomats gamotsvebaa. Chveni shekhvadra am temasats daetma. Zalian mishnovovania rom meti Kali da gogona iqos chartuli tehnologiebis da inovatsiebis sferoshi. Nancy Allen-ma, romelits aris ert-erti tsamqvani da sakmaot gavleniani adamiani Kaliforniashi, unikaluri shesatsleboba misca biznes da tehnologiebis universitetis studentebs chautara masterklassi da amit kide upro metats akhalisa rogorc tehnologiebshi chartuloba khalebis aseve mezarmeobis mimartulebit. Kalbaton Nancy-s mer moçodebuli speech-i chventvis zalyan mishnovania da aseve saintereso iqo. Როგორც სტუდენტებისთვის, რადგან ჩვენ ახლა გავდივართ კურსზე მეწარმეობას როგორც საგანს და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი, რომ უფრო კონკრეტულად და ძირეულად გაგვეგო სტუდენტებისთვის და მით უმეტ ეს გოგონა სტუდენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი შეხვედრებისა და ვორკშოპების მოწყობა, რადგან ბიზნესის კუთხით ვიყოთ უფრო ძლიერები და უფრო ჩართულები ბიზნესში. Ert cu iraze naclebi drorceva, imistuis rom fizicul ma pireba, conebis gada sahadis declarație bit arad ghinan, șemu sau lebi sam sahurma asot zdat iateze medpirs, am vadis amut urbi și sahab mokle texturi și tobine bit și axena. Pinesta sa ministru, șemu sau lebi sam sahuris, mum sahurabis departamenti suprosi levant gebuze guirteba, studia și da masan ertat can bihiau tam temas, da veți debit rom oila imkit hozgalcet pasuhi, da ce lipsa zugadă pe și sarsebo. Stidim adloba mubzane bisuis batan leva. Adloba mubzuistis. Da veți otimit, zalin sa interesul este gata să hați. Fizicul îi trebuie să facă automatul regim și gata vida. Și ce vrem tu mai înspre un samsahur, dar cu ulița lui Smevis, ce de baghiț, autram și axenot. Dar asta e da, mui hotez gata să hați. Kaizardos, mi-i bătut sloba. Ce vrem din vizan istorie de stare istorie, activuri sa informații o companie sa fuzulze, ca uzdar tot ca am tăltat fi declarireba. Tu da la cuide bit, vedem slabă statistica, cu ax, fi declarirebi smagali ma ce nevele. Ca am tălevi, a declarirebi, taviant și musaule dacă ne baze gata să hați, da, ești ne va coplobi. Sașul a fost pe 10%, li-am slav de rugor sau de nobriva, dar se vede tanco privat, zardi, cu acces până la cenu. Gibat. Tam te vei zali, cum ai văzut, hit, magalitate, cel ska examenet, aeroport smet sau niște asociate, iată, zemet, mare bel, tam fizicul pe itan, potențiul fizicul pe itan, mogle texturi și obine, ba șeh se ne bismiznit. Chi de vreo dată te vei metode psihice, ne ptrom, tu de galarile, bismaciune belegazardat. Hoelaze, activuri sa informații, oțcaru,
არის ჩვენი ვებგვერდზე. Ჩვენს ვებგვერდზე არის სრულად მოცემული კითხვა პასუხები ფიზიკურ პირთა ქონების გადასახადთან დაკავშირებით, არის ასევე ტექნიკური დახმარება ვიდეო ინსტრუქციების სახით იმისათვის, თუ როგორ უნდა შეავსოს გადამხდელმა დეკლარაცია, როგორ უნდა დარეგისტრირდეს საერთოდ, თუ თავდაპირველად რეგისტრირდება. Რეგისტრაციებიც გვაქვს დისტანციური ვიდეოს არის საშუალებითაც, თუ ტექნიკური საშუალება აქვს, მოქალაქე შეუძლია არ მივიდეს, არსად მისვლა არსად არ ჭირდება. Დარეკოს, დარეგისტრირდეს, შეავსოს ელექტრონულად ვიდეო ინსტრუქციის დახმარები და წარმოადგინოს დეკლარაცია. Კამპანია არის ფართო, არა მარტო SMS შეტყობინებები, ასევე პირად პორტალზე ჩვენთან, ვინც რეგისტრირდება გადასახადის გადამხდელად, ეხსნება პირადი პორტალი და პირად პორტალზე შეტყობინებებს უგზავნით. Ასევე როგორც გითხარით, არის ფართო კამპანია შეხსენების, ეს უკავშირდება სერვის ცენტრებში ინფორმაციის მიწოდებას, ასევე სატელეფონო ცენტრის მეშვეობით ინფორმაციის მიწოდება გადამხდელებისათვის. ბატონო, ნაი თუ პირველად რეგისტრირდება მომხმარებელი თქვენს ვებგვერდზე, რამდენად მარტივია? თქვენ კი აღნიშნეთ, რომ ვიდეო გოლიც არსებობს, ვიდეო გაკვეთილიც არსებობს, მაგრამ აი რამდენად გაუადვილდება და რამდენად მარტივია ფიზიკური პირისთვის, მომხმარებლისთვის, ვინც პირველ, ვისაც პირველად აქვს თქვენთან შეხება, რომ სირთულეების გარეშე გაიაროს და ძალიან მარტივად კითხვების გარეშე და ხარვეზების გარეშე დარეგისტრირდეს და გადაიხადოს ის გადასახადი, რაც ეკუთვნის? Ამ კითხვას ესე უპასუხებდი, რომ ჩვენთან ფიზიკურ პირთა ქონების გადასახადის დეკლარირება 100% ხდება ელექტრონულად. შესაბამისად, ეს იმას ნიშნავს, რომ გადამხდელი თავად ადეკლარირებს ელექტრონულად. შესაძლებელია პირველ ჯერზე მას დახმარება დასჭირდეს ვიდეო ინსტრუქციის სახით, ან დარეკოს სატელეფონო ცენტრში, ან მოვიდეს სერვის ცენტრში, იკითხოს, როგორ ისება. შემდგომში ჩვენ ტენდენციას რომ ვაკვირდებით, აღარ საჭიროებს უკვე ჩარევას, თვითონ გადასახადის გადამხდელმა უკვე მიჩვეული არის წლიდან წლამდე და ადეკლარირებს ელექტრონულად. როგორც გითხარით, ეს მაჩვენებელი არის 100%, ანუ 100% გადამხდელების ქონების დეკლარაციას წარმოადგენენ ელექტრონულად და ასევე გადასახადს იხდიან ელექტრონულად. ეს თანაფარდობა შეგიძლიათ გითხრათ არადეკლარირებული გადამხდელების და დეკლარირებული გადამხდელების, ანუ რამდენად დიდია მათ შორის სხვაობა? აი მაშინ ვიხედავთ იმის ფონზე, როდესაც თქვენ აღნიშნეთ, რომ მზარდი არის ყოველწლიურად. აი მე გეტყვით, რომ აი მაგალითად ჩარშან ჩვენ დაახლოებით 76000-მდე ქონდა წარმოადგენელი ფიზიკური პირთა ქონებრივი დეკლარაციები, აქედან 300 გადამხდელთან ფიზიკურ პირთან დაგვჭირდა შემოწმების დანიშნა, იმიტომ რომ არ ქონდა წარმოადგენელი დეკლარაცია, მიუხედავად ჩვენი არაერთი გაფრთხილებისა, დანარჩენებმა ჩვენი ზარის საფუძველზე ავტომატურად მყისირად მოახდინეს დეკლარირება და გადახდა კუთვნილი გადასახადის. დაყატაღების მეთოდის გამოყენება რამდენად ხშირად გიწევთ? ფიზიკურ პირებში ძირითადში არ გვიწევს, იმიტომ რომ აქ არ არის ისეთი სირთულესთან დაკავშირებული, რომ არ უნდოდეს პირს თუ აწვდი ინფორმაციას, რომ მას დასადეკლარირებელია ქონების გადასახადი, ბუნებრივია აქ ესე თქვენი ზვიგენი. ასეთი მეთოდების გამოყენება არ გიწევთ? ნაკლებად. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მაყურებელს, ვინ არის გადამხდელი, ანუ ვის უწევს? ბატონო, ეს არის ორი შემთხვევა. როდესაც ფიზიკურ პირს და მის ოჯახს საოჯახო შემოსავალი აღემატება გასულ წელს 50000 ლარს და გააჩნია დასაბეგრი ქონება, ეს ერთი შემთხვევა, და მეორე შემოსავლის მიუხედავად თუ გააჩნია დასაბეგრი მიწა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მიწის ნაკვეთებზე არის ძალიან ბევრი შეღავათი. ამისათვის ყველას ვურჩევთ, რომ ჩვენს ვებგვერდზე ეწვიონ დაწვრილებით შეღავათის ჩამონათვალს, თუ რომელი მიწის ნაკვეთები არის ბეგრო. მაგალითად ვიცით, რომ საცხოვრებელ სახლზე დამაგრებული და ავტოფარეხზე მიმაგრებული მიწის ნაკვეთები ძირითადში გათავისუფლებულია მიწის გადასახადისაგან, ქონების გადასახადისაგან. შესაბამისად, ამ ინფორმაციის გაცნობა განამხდელებს შეუძლიათ ჩვენს ვებგვერდზე და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა მოახდინონ თავიანთი ვალდებულების შესრულება. ანუ მიწის ნაკვეთი თუ გაქვს, არ არის აუცილებელი პირობა, რომ 40000-ზე მეტი შემოსავალი ქონდეს, ხო? მიწის ნაკვეთი არ არის დამოკიდებული შემოსავალზე, შესაძლებელია. არც მიწის ნაკვეთის მოცულობა, ფართობი, რამხელა მიწა არის? არის შეღავათები, აი მაგალითად 2004 წლის 1 მარტის მდგომარეობით 5 ჰექტამდე სასოფლო დანიშნულების მიწის ნაკვეთები გათავისუფლებულია მიწის გადასახადისაგან. არის ამ ინფორმაციას გულისხმობდით, რომ ამას შეღავათებში, რომ ძალიან ბევრი შეღავათია, რომელიც არ იბეგრება ქონებაზე მიწის გადასახადით. შესაბამისად, ძალიან არსებითი ინფორმაცია ექნებოდა მათთვის დაწვრილებით გაეცნონ ვებგვერდზე ამ ინფორმაციას. საქართველოს არამოქალაქე პირებს თუ აქვთ ვალდებულება, რომ ეს დეკლარაცია? რატომ მათზე ვრცელდება ეს კანონმდებლობა ჩვეულებრივ? თუ ფლობს საქართველოში ქონებას, ან მიწის დაკვეთს, მათზეც ეს გადასახადი ჩვეულებრივად ვრცელდება. და იგივე პროცენტული განაკვეთი? კი, პროცენტული განაკვეთები არის 0.2% და 0.8%. ძალიან დიდი მადლობა ბატონებან, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო შემოსავლების სამსახურის მომსახურების დეპარტამენტის უფროსი ლევან გებუაძე. ჩვენ განვაგრძობთ გადაცემას.
Ცხოველური წარმოშობის ნაცვლად მცენარეული ინგრედიენტები შექმნილი ხორცი ისრაელში რეგისტრირებულმა კომპანიამ უკვე დაიწყო ასეთი სტეიკი 3D პრინტერზე ბეჭდვა და მალე პროდუქტის ევროპაში დისტრიბუციასაც აპირებს. ტექნოლოგიური განვითარება ტრადიციული ინდუსტრიის პირისპირ გარემოზე მაგნეზე მოქმედების შესამცირებლად ინოვაციური სტარტაპები სულ უფრო აქტიურდებიან. Მალე შესაძლოა შენი სტეიკი 3D პრინტერით დაიბეჭდოს. Ახალი პროდუქტი ალტერნატიული ხორცი უკვე შექმნილია და მისი გაყიდვები ევროპის მასშტაბით ყოველთვიურად მზარდია. ისრაელში რეგისტრირებულმა სტარტაპმა Redefine Meat-მა წელს A სერიის დაფინანსების რაუნდში $170 მილიონი შეაგროვა. კომპანია იმედოვნებს, რომ თავის ხორცს ჩვეულებრივად წარმოებული ხორცის ალტერნატივად დაამკვიდრებს. აქ ერთგვარი ბიბლიოთეკა მაქვს, რამდენიმე განსხვავებული სტეიკის ნაჭრის. მე შემიძლია ავირჩიო მათგან ერთ-ერთი და შევცვალო ის ჩემი სურვილის შესაბამისად. მე თავად განსაზღვრავ, მაგალითად, ცხიმის მოცულობას ნაჭრში და მის განლაგებას. შემდეგ უკვე ვუშვებ ბეჭდაზე და სტეიკი ჩემს თვალზე. შრეებად იქნება. დაახლოებით 9 საათში კი დანადგარს ახალი ნივთიერებები ჩემოს. ჩვენი პროდუქტი ხორცია, მას აქვს იგივე ატრიბუტები, ის უბრალოდ მზადდება სხვაგვარად. ასე ახასიათებენ პროდუქტს კომპანიის დამფუძნებლები. სხვაგვარად დამზადება კი ნიშნავს, რომ ალტერნატიული ხორცისთვის ისეთ ნივთიერებებს იყენებენ, როგორებიცაა სოიოს და ბარდის ცილები, მუხუდო, ჭარხალი, საკვების საფუარი და ქოქოსის ცხიმი. ბოლო 2 წელი ძალიან ბევრს მუშაობდით იმაზე, რომ გაგვეკო, რა არის ხორცი და რა ხდის მას ასეთ საინტერესოდ და მოთხოვნად პროდუქტად. ჩვენ მივაკვლიეთ რამდენიმე კომპონენტს, რომელიც მცენარეებისგანაც შეიძლება დამზადდეს და შედეგად მივიღეთ ზუსტად იგივე ვიზუალიზაცია, შეგრძნება და გამოცდილება, როგორც ცხოველური ქსოვილების შემთხვევაში. ანუ ეს არის კარგი სტეიკი, კარგი ხორცის ნაჭერი, ცხოველის დაკვლის გარეშე. ალტერნატიული, მცენარეული ინგრედიენტებით დამზადებული ხორცი წარმოუდგენლად პოპულარული გახდა ბოლო წლებში. Redefine Meat-ს ამბიციური გეგმები აქვს. მისი ხორცი უკვე ხელმისაწვდომია ისრაელში, ბრიტანეთში, ნიდერლანდებსა და გერმანიაში. კომპანია რესტორნებსა და ხორცის მაღაზიებში თავისი პროდუქტის აქტიურად გაშვებას გეგმავს. წლის ბოლომდე ნავარაუდებია იტალიაში, საფრანგეთსა და შვედეთში შესვლა. 2023 წელს კი ათეულობით სხვა ქვეყნის ბაზრის ათვისება. ჩვენ ვხედავთ სამყაროს აქედან 1 ათწლეულის თავზე, რომ ახალი ხორცი დიდ ადგილს დაიკავებს მთლიანად ხორცის ინდუსტრიაში. ის ჩაანაცვლებს ადამიანების მიერ მოხმარებული ნამდვილი ხორცის დიდ ნაწილს. ცხადია, ცხოველური წარმოშობის ხორცი მოხმარებაში მაინც არჩება, მაგრამ ეს ორი ინდუსტრია მაინც გვერდი-გვერდი არსებობს. კომპანიის დამფუძნებლები იმედოვნებენ, რომ წარმოების სიმძლავრე მალე დღეში 15 ტონას მიაღწევს და ბაზარზე ალტერნატიული ხორცის წილის გაზრდით გარემოზე ზემოქმედება მნიშვნელოვნად შემცირდება. ახლა კი ვნახოთ, როგორია ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ლარი ყველა ძირითად სავაჭრო პარტნიორის ვალუტასთან გაუფასურდა, უცვლელი დარჩა მხოლოდ ლირის კურსი. ოფიციალური ინფორმაციით 1 ამერიკული დოლარი 2.76 თეთრი ღირს, ევრო 2.71 თეთრი. 1 თურქული ლირის ღირებულება 15 თეთრი, 100 რუბლის ფასია 4.59 თეთრი. რაც შეეხება აზერბაიჯანულ მანათს, მისი ღირებულება 1.63 თეთრია, ხოლო 1000 სომხური დრამი 6.86 თეთრი ღირს. ეს იყო ამ დროისთვის სულ ბიზნესი რუსთავიორზე დასრულებულია. ჩვენ შევხვდებით ხვალ 10-ზე, თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე.